მოგესალმებით, დღეს 27 მაისი აკურებ კურიერ საათზე ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. Დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი პარლამენტში დეპუტატების კითხვებს ინტერპელაციის ფორმატში უპასუხებს. Რა ღონისძიებებს ახორციელებს მთავრობა იმისთვის, რომ რუსეთის ფედერაციის და მათი წარმომადგენლების მიერ სანქციების რეჟიმის დარღვევა არ მოხდეს. Ეს არის მთავარი კითხვა, რომელსაც პარლამენტში მის ირაკლი ღარიბაშვილს ოპონენტები დაუსვამენ. Მთავრობის მეთაურთან კითხვები ოპოზიციას ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხთან დაკავშირებითაც ექნებათ. Raketeba imisatvis, rom ar darches arts erti pasugautsemeli kitva Ucrainastan mimartebashi, it upro rom dges akhla amas gamadidebeli shushi takvirdeba qvela partneri dasavletshi, vinch sabolo jamshi gadaqvetileba unda miigos sakartvelos statustan dakavshirebit Evropis kavshirshi. Shesavamisat chven gvinda rom miwigot drouli mkapio pasukhebi და ავარიდოთ საქართველოს ყველა ის საფრთხე, რის წინაშეც ის რეალურად დგას. Კითხვები ბევრ საკითხთან დაკავშირებითაა გარემოსთან და განსაკუთრებით ბევრი კითხვა გვაქვს, რატომ არ არის აქტიური მთავრობა, რატომ არ ჩადის ყველა ქვეყნის დედაქალაქში, რომელმაც ხარი უნდა დაუჭიროს ევროპული ინტეგრაციას, საქართველოს ევროპული ინტეგრაციას და რატომ არ აკეთებენ ყველაფერს მაქსიმუმს იმისთვის, რომ დაამტკიცონ, რომ საქართველო იმსახურებს იყოს ევროპული ოჯახის ნაწილი. Ევროკავშირი, უკრაინის ომი და რუსეთის სანქციები, ეს თემებია, რომლებზეც უმრავლესობა ამომწურავდა არგუმენტირებულ პასუხებს ელოდება პრემიერ-მინისტრისგან. მათი შეფასებით, მთავრობის მეთაური ზუსტად დაანახებს საზოგადოებას და პოლიტიკურ სპექტრს, რომ ქართული ოცნება ყველა საჭირო ბერკეტს იყენებს ევროკავშირში ინტეგრაციის და უკრაინელი ხალხის დახმარების მიმართულებით. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა მზაობა და თანხმობა მისათვის, რომ მობრძანდება საქართველოს პარლამენტში და გაიმართება ინტერპელაციის წესით კითხვაზე პასუხების გაცემა და შემდგომ უკვე იქნება გამოსვლები. Ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პარლამენტში ძალიან ეფექტურად მუშაობს ინტერპელაციის წესი და პრემიერ-მინისტრი დარწმუნებული ვარ, რომ ამომწურავად გასცემს პასუხს იმ კითხვას, რასაც ქვია ევროინტეგრაცია, საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში. ამ თვეს ძალიან ბევრი აქვს სათქმელი წარმატებების შესახებ, რომელიც აქვს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და რეალურად იმ გეგმის შესახებ, რომლითაც რეალურად გვაქვს, რა თქმა უნდა, საფუძველი ჯერით პირველში ვთქვათ, რომ ჩვენ რეალურად გვაქვს ყველა რესურსი საიმისოთ, რომ პირველი მოიპოვოთ წევრობის კანდიდატის სტატუსი და შემდეგ რეალურად ვიქცეთ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოდ. Დღეს პარლამენტარები ინტერპელაციის წესით ირაკლი ღარიბაშვილის გარდა ილია დარჩიაშვილს, ლევან დავითაშვილსა და რატი ბრეგაძეს მოუსმენენ. Სხდომა საგარეო საქმეთა მინისტრი გახსნის ის პარლამენტში ქართულმა უცნებამ დაიბარა. Მისგან დამატებითი ინფორმაცია ევროკავშირში საქართველოს განაცხადის შესახებ აინტერესებთ. Იგივე საკითხებზე აპირებს კითხვების დასმას ოპოზიციაც. Რა გავლენა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკაზე რეგიონში მიმდინარე პროცესებმა, ასევე ინფლაციის საკითხებზე დეპუტატების შეკითხვებს ეკონომიკის მინისტრი უპასუხებს. Organoși justiției, ministri naționaluri, მოძრაობის ინიციატივით მივა, მასთან კითხვები აქვთ პენტენციურ სისტემაში მსჯავრდებულთა უფლებების დაცვის მიმართულებით. Თითოეულ მინისტრს შეკითხვებზე პასუხების გასაცემად 2 საათი და 45 წუთი ექნება. Justiției ministrul აქვს შეხება პოლიტიკურ მართლმადიდებლებთან, პრავებარეთ justiției ministri, რათა მან გასცეს პასუხი, რა მდგომარეობაა სასჯელ არსებობით სისტემაში, შეესაბამება თუ არა იგი საერთაშორისო სტანდარტებს, რა დარღვევებია და რა თქმა უნდა საუბარი იქნება მიხეილ სააკაშვილზე, მის ჯანმრთელობაზე, მის წვალებაზე და არაადამიანურ მოპყრობაზე და რა თქმა უნდა იქნება ასევე დაყენებული მოთხოვნა, რომ იგი დაუყოვნებლივ იქნას გადაყვანილ უცხოში სამკურნალოდ. Შეკითხვებს პასუხი უნდა გასცეს საგარეო საქმეთა მინისტრმა, აგრეთვე იუსტიციის მინისტრმა, შესაბამისად პრემიერ-მინისტრმაც. წარმოგიდგენიათ ალბათ და იცით წინასწარ რა თემებზე იქნება საუბარი. განსაკუთრებულია ევროპასთან ინტეგრაციის საკითხები, პრობლემები ამ გზაზე და რაც შეეხება სააკაშვილის თემას, ეს კვლავ რჩება აქტუალურ საკითხად.
Rusetii mzadaris mnișnulovanit uleli șeitanos sasur sato krizisis moguarebași tu dasavleti sankcieps mohsnis. Putin mamișe sahabitaliis prezidentis tan sa telefonul saubris drosganat xada. Ori kvaknis lideri ma ukrainași arsebuli vitareba da ukrainis ciniagmde gomizgan gamuțauli globaluri sasur sato krizisi gani xiles. Putin krizisis mizezat rusetii stuiz datisebul sankcieps asaxeleps. Ukrainului port ebis sazgoa blokadis sakit xsaxlo mumavalci Volodymyr Zelenski stan gani xilavs italiis prezident. Washingtonis sasurstato krizisis sapasuxot rusetistvis sanktsiebis mokhsnas arapirebs. Setri sakhlis presspikeri atskhadebs rom rusetis tsinaagmdeg shtatebisa da misi partnerobis mier datsebuli sanktsiebi khels ar ushlis ukrainuli da rusuli produktsiis eksports. Karin Jean-Pierre ambobs rom soret ruseti blokavs ukrainuli agroproduktis eksports da amit msoplioshi shimshilis dones zrdis. Baidenis administratsiis spikeri rusets moutsodebs da uqonmebliv shetqitos ukrainis tsinaagmdeg de sazgoao blokada. Ruseti aktivurat blokavs sursatis eksports ukrainis portebidan da zrdis msoplioshi shimshils. Rusetma dauqonebliv unda shetsqitos ukrainis tsinaamdeg omi, romelits anadgurebs globalur sasursato usaptqoebas da sashvaleba misces ukrainuli saqvebis tavisupal dinebas. Sanam ruseti ukrainas tebervalshi tavs daeskhmeboda ukraina iqo msoplioshi mzesumziris, simindisa da khorblis ert-erti qolaze didi eksportiori kveqana. Akhla tonobit produktia gemebze, romlis gatanasats vera kherkheben rusetis sazgvao blokadis gamo. Somkhetma martsvleulis eksporti 6 tvit akrdzala. Saubaria khorbalze, tsitsiburaze, siminze, mzesumziris, tesolsa da keris eksportze. Gadaqotileba somkhetis mtavrobis khdomaze miiges. Somkhetis mediis informatsiit adgilobrivi tsarmoeba kveqnis saqiroebebs ver akmaqopilebs da eskhdeba dzirtadat importis kharchze. Akrdzala ar vrtseldeba Evraziis ekonomikuri kavshiris tsevr kveqnebze Belarusze, Qazakhetze, Qirgizetsa da Rusetze. Ucrainii sunt acum de grusete, sunt mici, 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 sunt მიმდებარეთ ოკუპანტები ქალაქზე კონტროლის მოპოვებას ცდილობენ. Უკრაინული მედიის ინფორმაციით უკრაინის ძალებმა დონბასში რუსების 12 თავდასხმა მოიგერიეს. უკრაინის საზღვართან სამხრეთის ოპერატიული სარდლობის შექმნისა და სამხედრო ნაწილების გაგზავნის განკარგულება გასცა ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველი კი ქალაქ ლიმანის სავარაუდო დაკარგვის შესახებ აღწერს ინფორმაციას. Ucrainis prezidentis tkhmit megobrebi ukve mravali qvira vertanxmdebian rusetis tsinaagmdeg akhal sanktsiebze da aqianureben ukrainistvis iaraghes mitsodebis protsess. Amis shesakheb Volodymyr Zelenski morigi video mimartvis dros isaubra. Misi ganmartebit omi gatsilabit male dasruldeboda soplio liderebs rusettan rom aretamashet. Magram Zelenskis mtavari gzamnelia rom omis miukhedavad ukraina ikneba damoukidebeli da is ar daishleba. Катастрофичное разгортание подій. Повленების კატასტროფული განვითარება შეიძლება და შეჩერებულიყო. Თუმ სოფლიო უკრაინაში არსებულ ვითარებას ისე განიხილავდა როგორც თავისას. სოფლიოს ლიდერებს რომ არ ეთამაშათ რუსეთთან და მართლა ეძულებინათ ომის დასრულება. Რამდენი კვირაა ცდილობს ევროკავშირი შეათანხმოს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეექვსე პაკეტი. რუსეთი ამ დრომდე იღებს ევროპელებისგან დღეში თითქმის მილიარდ ევროს ენერგორესურსების მიწოდებისთვის. Რა თქმა უნდა, მადლობელი ვარ ჩვენი მეგობრების, რომლებიც ხელს უწყობენ ახალი სანქციების მიღებას, მაგრამ საიდან გაუჩნდათ ამდენი ძალა მათ, ვინც სანქციების მეექვსე პაკეტს ბლოკავს? Რატომ აძლევენ მათ ამ დრომდე ამ ძალას, მათ შორის შიდა პოლიტიკურ პროცედურებში? შეხედეთ, რამდენი კვირაა ვერ გაბედა მსოფლიომ რუსეთის საბანკო სისტემის დაბლოკვა. Ყველა ბანკის გამონაკლისის გარეშე, რათა აგრესორს ჩამოართვას შესაძლებლობა დააფინანსონ არამხოლოდ ჩვენს წინააღმდეგ ომი, არამედ განხეთქილებისა და კრიზისების შექმნის პოლიტიკაც მსოფლიოში. უკვე რამდენი ხანია ვიბრძვი, რომ უკრაინას მისცენ აუცილებელი იარაღი, რათა შევძლოთ შევცვალოთ ბრძოლის ხასიათი და დავიწყოთ მოძრაობა უფრო სწრაფად და გაბედულად ოკუპანტების განსადევნად. მათ შორის საუბარი მაქვს ზალპური ცეცხლის რეაქტიულ სისტემებზე, რომლებიც რეალურად გჭირდება, რათა შევაჩეროთ ეს აგრესია. დღეს ოკუპანტებმა კიდევ ერთხელ დააბომბეს ხარკოვი. ამ დროისთვის დაღუპულთა სიაში 9 ადამიანია, 19 დაჭრილი.
ყველა მშვიდობიანი მოქალაქე, მოკლეს 5 თვის ბავშვი და მამა, დედა მძიმე მდგომარეობაშია. ხარკოვში დაჭრილებს შორის არის 9 წლის გოგონაც. Ucraina ისე viarach sitxobs, tu martla gaghelobt Ucraina, tu ksurt rom Ucrainam tavisi teritoriebis deokupatsia moaxtinos, gamoguigzamnet mravaljeradi saraketo sistema, rats sheidzleba male, ambobs Dmitro Kuleba. Ucrainis sagareo sakmeta ministrma dasdina rom kveqnis aghmosavletshi vitareba ukidzuresad mdzimia ofitsialur Kievski, rusebtan sabrzolvelad meti iarachis sjirdebat. Ucrainas ყველაზე მეტად ჭირდება მრავალჯერადი გამშვების სარაკეტო სისტემები, რათა წინააღმდეგობა გაუწიოს რუსეთის უპირატესობას მძიმე შეიარაღებაში. Ჩვენ გვჭირდება მძიმე იარაღი. Артиллерийის გარეშე მრავალჯერადი სარაკეტო სისტემების გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ მათ უკან დახევას. Თუ მართლა გაღელვებთ უკრაინა, თუ გსურთ რომ უკრაინამ თავის ტერიტორიების დეოკუპაცია მოახდინოს, გამოგვიგზავნეთ მრავალჯერადი სარაკეტო სისტემა, რაც შეიძლება მალე. Tu დასავლეთი რუსეთის ტერიტორიაზე პოტენციური დარტყმისთვის, კევისთვის დიდი რადიუსზე მოქმედი იარაღის მიწოდებას დაიწყებს, ეს იქნება ნაბიჯი მიუღებელი ესკალაციისკენ. Ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა. Რუსმა დიპლომატმა ევროპელ პოლიტიკოსებს მოუწოდა აღკვეთონ ესკალაციის ახალი რაუნდი. Სერგეი ლავროვმა იმედი გამოთქვა, რომ საღად მოაზროვნე პოლიტიკოსები დასავლეთში ჯერ კიდევ არიან, რომლებიც გააცნობიერებენ ამ საფრთხეს. Დასავლეთი გამოვიდა მოწოდებით, რომ რუსეთი დამარცხდეს ბრძოლის ველზე. Ამისთვის კი საჭიროა უკრაინელი ნაციონალისტების შეიარაღების გაგრძელება. Ისეთი იარაღით, რომელსაც შეუძლია რუსეთის ფედერაციას მიაღწიოს. Ასეთ იარაღს მოითხოვს საჯარო ზელენსკიც. Ჩვენ გავაფრთხილეთ დასავლეთი, რომ ისინი აწარმოებენ მარიონეტულ ომს რუსეთის წინააღმდეგ, რაც ხდება უკრაინელი ნაციონალისტების ხელებით. Მაგრამ ეს იქნება მიუღებელი ესკალაციისკენ გადადგმული ნაბიჯი. Იმედი მაქვს აღიაზრის მქონე ადამიანები დასავლეთში, რომლებიც იქ ცოტანი დარჩნენ, ამას მიხვდებიან. Irani საგარეო საქმეთა მინისტრმა რუს კოლეგას შესთავაზა, რომ რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებებს თეირანმა უმასპინძლოს. Irani-ს პირველმა დიპლომატმა ეს განცხადება დავოსში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე გამოსვლის დროს გააკეთა. Მისი თქმით, Irani მხარს უჭერს დიალოგს და დიპლომატიას და დასძინა, რომ უკრაინაში კონფლიქტი ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს პროვოკაციული ქმედებებით იყო გამოწვეული. Organizația Safaris წარმომადგენელი ზუგდიდის სოფელ დარჩელში ჩავიდა, სადაც პოლონეთში ქმრის მიერ მოკლული 27 წლის როზეტა ყალიჩავას ოჯახის წევრებს შეხვდა. Პირველ ეტაპზე ახლობლები ცხედრის ჩამოსვენებას ითხოვენ, შემდეგ უკვე ბავშვებზე მეურვეობა და მათი უსაფრთხო გარემოში ყოფნის უზრუნველყოფას ურთ. Ორგანიზაცია კი თავის მხრივ პოლონეთის სახელმწიფოს უჩივლებს, რადგან მათი განმარტებით არაერთი მიმართვის მიუხედავად პოლონეთის პოლიციამ ქალი სიცოცხლე ვერ დაიცვა. Ჯახის პოზიცია არის პირველ რიგში ის, რომ დროულად ჩამოასვენონ ცხედარი საქართველოში, ის, რომ სამინისტრომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ უზრუნველყოს ბავშვების საქართველოში ჩამოყვანა დაუყოვნებლივ და ასევე აუცილებლად უნდა უჩივლოთ პოლონეთის სახელმწიფოს ევროსასამართლოში. პოლონეთის პოლიცია გულგრილად მოეკიდა ამ საქმეს, არ შეასრულა მასზე დაკისრებული ვალდებულება და არ დაიცვა ქალის სიცოცხლის უფლება. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს საქართველოში აკრედიტირებულმა სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა ელჩებმა მიულოცვა ცენტრალურ გალა კონცერტზე ვიდეო მიმართვით გაავრცელეს. Სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა საქართველოს დამოუკიდებლობაზე, სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობაზე გაამახვილეს ყურადღება და აღნიშნეს, რომ საქართველომ ევროპული გზის ერთგულების დასადასტურებლად გადამწყვეტი ნაბიჯი უნდა გადადგას. დღეს ჩვენ ვიხსენებთ, რაოდენ ძვირფასია თავისუფლება და დამოუკიდებლობა და რომ მუდმივი ძალისხმევაა საჭირო დემოკრატიული ცხოვრების წესის გაძლიერებასა და დაცვაში. ჩვენ ამერიკის საელჩოს გსურს დავაფასოთ ქართველი ხალხი, რომელსაც მტკიცედ სჯერა, რომ ამ ქვეყანას აქვს თავისუფლება, აირჩიოს საკუთარი გზა, საკუთარი პარტნიორები და საკუთარი მომავალი. შეერთებული შტატები ამაყად უჭერს მხარს საქართველოს ძალისხმევას. გახდეს უფრო უსაფრთხო, აყვავებული დემოკრატია და ამ პარტნიორობას გავაგრძელებთ მომავალ. Ჩემთვის დიდი სიხარულია გულითადად მიულოცო ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის დღე. Დიდი ბრიტანეთის და საქართველოს ურთიერთობებისთვის ეს მართლაც განსაკუთრებული წელია. წელს ჩვენ ნამდვილად აღვნიშნავთ ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის 30 წლის იუბილეს და ნამდვილად მეამაყება იმის თქმა, რომ აღნიშნული ურთიერთობები სულ უფრო ძლიერდება. Მთელი გულით ვულოცავ საქართველოს და ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის დღეს. ევროკავშირი საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის ურყევ მხარდამჭერად რჩება.
am fudros ჩვენ უკრაინის სოლიდარობა გვაერთიანებს. ჩვენ საქართველოს გვერდით ვართ და ვაფასებთ ჩვენ შორის არსებულ ღრმა კავშირებს. Გვინდა რომ ეს კავშირი კიდე უფრო გაღრმავდეს. 3 მარტს საქართველოს მთავრობამ ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადი გააკეთა, რაც ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის მისწრაფებას გამოხატავს. Ახლა არის დრო საქართველო ევროპული გზის ერთგულების დასადასტურებლად გადამწყვეტი ნაბიჯი გადადგას. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გამართულ საზეიმო მიღებას დაესწრო, სადაც მიწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა და 26 მაისი მიულოცა. Მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ 26 მაისი ყველას ერთი დიდი იდეის გარშემო. ქვეყნის დამოუკიდებლობის ირგვლივ აერთიანებს. Მისივე თქმით, ქვეყანამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე და საქართველო ახლა დიდი გულისყურით ელოდება იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ძალიან მალე გახდება ცნობილი. Სახელმწიფო მიღებაზე მიწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართეს და დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა. Washingtonis meris gadaqvatilebit 26 maisi Amerikis Shertebuli Shtatebis dedakalakshi sakartvelos damouqideblobis dghet gamotsxada amis shesakhebi natkvamia Washingtonis meris Mariel Bowzeris gantskhadebashi romulshits is sakartvelos damouqideblobis dghes ulotsavs da sakartvelos akhlad danishnul elchs David Zalkalians miesalmeba gantskhadebas Twitteris ofitsialur gvarze avrtseleps David Zalkaliani da madloba sukhtis Washingtonis mers. Amerikis dedakalakshi mtskhovrebi kartuli diasporis tsarmomadgenlebtan pirveli shekhvedra sakartvelos elchma sheertebul shtatebshi kveqnis damouqidebobis dghes damtkhvia miqeba Washingtonshi sakartvelos saelchoshi gaimarta David Zalkalianis tkmit titoulma mokhalakhem unda igrdnos rom mis ukan dgas sakhamtsipo damouqidebobis dghe sakartvelos sheertebuli shtatebis prezidentma sakhamtsipo mdivanma da administratsiis sva maghalchinostebmats miulotses. Simboluria rom es shekhvedra chveni damouqidebobis dghes daemtkhva akarian adamianebi romlebits sakutar kveqanas emsakhurebian sakutari kveqnis saketilt'geot ixtsvian arian uagresa tsarmatebuli adamianebi da mishnolovania rom mat igrznon rom mat ukan dgas sakhentsipo Washingtonshi dghevandeli dghe 26 maisi gamotsxada sakartvelos damouqidebobis dghe da mefikrop rom es ari kidev erti aghiareba im mchidro თანამშრომლობის, მეგობრობის, ურხევი მხარდაჭერის, რომელიც საქართველოს აქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს კანადა ნიაგარას ჩანჩქერი ქართული დროშის ფერებში განათდა. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ჩანჩქერი წითელ და თეთრ ფერებში ადგილობრივი დროით 22 საათსა და 15 წუთზე განათდა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე კურიერი პირდაპირ ეთერში 11 საათზე დაბრუნდება.